მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს, მაგრამ როდესაც ფიქრით დაიჭერთ და ჩაიკუზები, მაგრამ ეს გახლავს OP Enchants. ძალიან OP, ძალიან. მოდით დავიწყოთ, ჯერ ხეები მოვტეხოთ, რა თქმა უნდა. დღეისათვის ჩვენი მიზანია 9 block of diamond-ი. Pickaxe-ი OP enchant-ებით ძალიან ადვილი იქნება diamond-ის შოვნა, მაგრამ და იმიტომაც გავართულეთ დღეს მიზანი და მოდი ჩავიკრუზოთ 1 2 და 3. შოვე, რა კაია, რას მარტიხარ? მოდი ჯერ ვიშოვოთ რკინები. მოდი აქ ვევნახე, ჩავთხაროთ ქვემოთ და ვნახოთ, ვნახავ თუ არა რკინას. რკინა, აბა რა. ძლივს ვიპოვე რკინა. რამდენი რკინა? 24 მხოლოდ 4 რკინიდან. ფურნეისი, რა თქმა უნდა. სჭირდება ფურნეისი 52. ელამდე რა თქმა უნდა. აბა რა. კეივი გავაძლე, მაგრამ ამ კეივში რა თქმა უნდა დაიმონდები არ იქნება. იმიტომ იქ არ იქნებოდა, მაგრამ აი აქ იქნება, არ მინდა რომ მოვკვდე. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, დაიმონდები პირველი თან 8 დაიმონდი. I said, hold up, wait a minute, something ain't right. ღმერთო ჩემო. არა, სტოპ, პიკეიქსით მოვტეხე. რატომ არა? რა მომშოდი სტოუნ პიკეიქსს, არ მჭირდება მე შენ. A few moments later. დაიმონდები, აბა რა, აბა რა, 1 2, აუ, არ არის მეტი, გთხოვ, იყავი, არა. აა, არის კიდევ, yes! Yes. 64. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, ხო თქვი, 64 და 17. აუ, ხო, კრაფტინგ ტეიბლი არა გვაქვს. ადი ზემოთ სწრაფად. კიდევ დაიმონდები. მიდეწვა. გავაგრძელოთ! აუ, რა იღვრიანები ვარ! შებრეკი აბა რა! ეხა პროსტა ერთი ხე მჭირდება. A few minutes later. მოდი, ავიდეთ ზემოთ. 1 2 3. Yes! Finish! გავაკეთე აბა რა! Yes, აბა რა!